თავი მეცამეტე. იმ დღეს გამოვიდა იესო სახლიდან და დაჯდა ზღვის პირას. დიდძალი ხალხი მოგროვდა მასთან, ისე რომ იგი შევიდა და ჩაჯდა ნავში, ხოლო მთელი ხალხი ნაპირზე იდგა. ბევრს ასწავლიდა მათ იგავებით და ეუბნებოდა. აჰა, გამოვიდა მთესველი დასათესად. თესვისას ზოგი მარცვალი გზის პირას დავარდა, მოვიდნენ ფრინველები და აკენკეს იგი. ზოგი კლდოვანზე დავარდა, სადაც მიწა ბევრი არ იყო და მალე აღმოცენდა, ვინაიდან ნიადაგს სიღრმე არ ქონდა, ხოლო მზე რომ ამოვიდა, დაჭკნა და რაკი ფესვი არ ქონდა გახმა. ზოგი ეკლებში ჩავარდა, გაიზარდა ეკლები და მოაშთო ისინი. ზოგი კი პოხიერ მიწაზე დავარდა და ნაყოფი გამოიღო, ზოგმა 100, ზოგმა 60 და ზოგმა 30. ვისაც ყურნი აქვს, ისმინოს. მივიდნენ მასთან მოწაფეები და უთხრეს მას. რატომ ელაპარაკები მათ იგავებით? მან პასუხად უთხრა მათ. იმიტომ რომ თქვენ მოცემული გაქვთ იცოდეთ ცათა სასუფევლის საიდუმლოებანი, მათ კი არა აქვთ ეს მიცემული. ვინაიდან ვისაც აქვს, მას მიეცემა და ექნება უხვად, და ვისაც არ აქვს, ისიც წაერთმევა რაც აქვს. იგავებით იმიტომ ველაპარაკები მათ, რომ ისინი უყურებენ და ვერ ხედავენ, უსმენენ და არ ესმით და ვერ ხვდებიან. სრულდება მათზე ესაიას წინასწარმეტყველება, რომელიც ამბობს: სმენით მოისმენთ, მაგრამ ვერ გაიგებთ, ხილვით იხილავთ, მაგრამ ვერ მიხვდებით. ვინაიდან გაუქვავდა ამ ხალხს გული, ყურით მძიმედ ესმით და დახუჭეს თვალები, რომ თვალით არ დაინახონ და ყურით არ მოისმინონ, გულით არ გაიგონ და არ მოიქცნენ, რათა განკურნო ისინი. ხოლო ნეტარ არიან თქვენი თვალები, რომ ხედავენ და თქვენი ყურები, რომ ისმენენ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ მრავალ წინასწარმეტყველსა და წმიდას სურდა ეხილა ის, რასაც თქვენ ხედავთ, მაგრამ ვერ იხილეს და ესმინათ, რასაც თქვენ ისმენთ, მაგრამ ვერ მოისმინეს. ხოლო თქვენ მოისმინეთ მთესველის იგავი. ყველას, ვისაც ესმის სიტყვა სასუფეველზე და გონებით არ ჩასწვდება, მიუხვდება ბოროტი და მოსტაცებს მის გულში ჩათესილს. აი რას ნიშნავს გზის პირას დათესილი. ხოლო კლდოვანებზე დათესილი ის არის, ვინც სიტყვას მოისმენს და მაშინვე სიხარულით მიიღებს მას. მაგრამ ფესვები არ გააჩნია თავისში და ხანმოკლეა. რაჟამს დადგება ჭირი, ან და დევნა სიტყვის გამო, მაშინვე ცდუნდება. ხოლო ეკლებში დათესილი ის არის, ვინც სიტყვას ისმენს, მაგრამ წუთისოფლის საზრუნავი და სიმდიდრის საცდური აშთობენ სიტყვას და იგი უნაყოფო შეიქმნება. ხოლო პოხიერ მიწაზე დათესილი ის არის, ვინც მოისმენს სიტყვას და გონებით ჩასწვდება და სწორედ ის არის ნაყოფიერი, ისე რომ ზოგი 100 გამოიღებს, ზოგი 60 და ზოგიც 30. სხვა იგავი მიაწოდა მან და უთხრა. ცათა სასუფეველი გავს ადამიანს, რომელმაც კარგი თესლი დათესა თავის ხანაში. როცა ხალხს ეძინა, მოვიდა მისი მტერი, ხორბალში ღვარძლი ჩათესა და წავიდა. ხოლო როცა ჯეჯილი ამოვიდა და ნაყოფი გამოიღო, ღვარძლმაც მაშინ იჩინა თავი. მივიდნენ მონები და უთხრეს სახლის პატრონს: ბატონო, განა შენ კარგი თესლი არ დათესე შენს ხანაში, საიდან გააქვს მას ღვარძლი? მან კი უთხრა მათ: მტერმა კაცმა გააკეთა ეს. ხოლო მონებმა უთხრეს მას: გინდა წავალთ და გავმარგლავთ. მაგრამ მან უთხრა: არა, რათა გამარგვლისას ღვარძლთან ერთად ხორბალიც არ ამოგლიჯოთ. დააცადეთ, ერთად იზარდოს ორივემ მკის დრომდე. მკის დროს კი ვეტყვი მომკალებს, ჯერ ღვარძლი მოაგროვეთ და ძნებად შეკარით, რომ დაწვათ ისინი. ხორბალი კი ჩემს ბეღელში შეაგროვეთ. სხვა იგავი მიაწოდა მან და უთხრა მათ. ცათა სასუფეველი წააგავს მდოგვის მარცვალს, რომელიც აიღო კაცმა და დათესა თავის ყანაში. იგი ყოველგვარ თესლზე მცირეა, მაგრამ როდესაც იზრდება, ყოველ მწვანე ლეულზე დიდია და ხედი ქცევა, ისე რომ მოფრინდებიან ცის ფრინველები და მის ტოტებს შეაფარებენ თავს. მერე სხვა იგავი უთხრა მათ. ცათა სასუფეველი წააგავს საფუარს, რომელიც დედაკაცმა აიღო და ჩამალა 3 საწყაო ფქვილში, ვიდრე მთლიანად არ გაფუვდა. ყოველივე ამას იგავებით ეუბნებოდა იესო ხალხს და იგავის გარეშე არაფერს ეუბნებოდა, რათა აღსრულებულიყო წინასწარმეტყველის მიერ ნათქვამი,
რომელიც ამბობს: იგავებით გავხსნი ჩემს პირს, ვიტყვირაც და საბამიდან დაფარულია. მაშინ გაუშვა იესო მის ხალხი და შინ შევიდა. მივიდნენ მასთან მოწაფეები და უთხრეს: გაგვიმარტე ყანის ღვარძლის იგავი. მან კი პასუხად მიუგო: კეთილი თესლის მთესველი კაცის ძია. ყანა კი არის წუთი სოფელი. კეთილი თესლი სასუფეულის ძენი არიან, ხოლო ღვარძლი ბოროტის ძენი. ხოლო მტერი, რომელმაც ის დათესა, არის ეშმაკი. მკა კი არის წუთი სოფლის სახსასრული, ხოლო მომკალნი ანგელოზები არიან. ამიტომ როგორც ღვარძლს აგროვებენ და ცეცხლში წვავენ, ასევე იქნება წუთი სოფლის დასასრულს. ვინაიდან მოავლენს კაცის ძე თავის ანგელოზებს და მოაგროვებენ მისი სამეფოდან ყოველი საცდურისა და ურჯულოების მოქმედს და ჩაყრიან მათ ცეცხლის ქურაში, იქნება იქ ტირილი და კბილთა ხრჭენა. მაშინ მართალნი გაბწყინდებიან როგორც მზე თავიანთი მამის სასუფეველში. ვისაც ყურები აქვს, ისმინოს. სათა სასუფეველი წააგავს განს, მინდორში დაფარულს, რომელსაც იპოვის კაცი და დამალავს, სიხარულით მიდის და ყიდის ყოველივეს, რაც აბადია და ყიდულობს იმ მინდორს. კიდევ, სათა სასუფეველი წააგავს ვაჭარს, რომელიც ლამაზ მარგალიტებს ეძებს, როდესაც იპოვის ერთ ძვირფას მარგალიტს, წავა, გაყიდის ყოველივეს, რაც აბადია და იყიდის მას. კიდევ, სათა სასუფეველი წააგავს ბადეს, რომელსაც ზღვაში მოისვრიან და ყოველნაირი ჯიშის თევზს იჭერენ. როცა ივსება, გამოაქვთ ნაპირზე, მერე დასხდებიან, კარგებს ჭურჭელში მოათავსებენ, ხოლო ცუდებს გარეთ გადაყრიან. ასევე იქნება წუთი სოფლის სახსასრულის დროს, გამოვლენ ანგელოზები და გამოაცალკევებენ ბოროტებს მართლებისაგან, ჩაყრიან მათ ცეცხლის ქურაში, იქნება იქ ტირილი და კბილთა ხრჭენა. თუ გაიგეთ ყოველივე ეს. დიახო, მიუგეს მას. მან კი უთხრა მათ: ამიტომ ყოველი მწიგნობარი, რომელიც სათა სასუფევლის მოწაფე გახდა, წააგავს ადამიანს, სახლის პატრონს, რომელსაც თავისი საუნჯიდან გამოაქვს ძველი და ახალი. იგავები რომ დაასრულა იესომ, იქაურობას გასცილდა. მივიდა თავის სამშობლოში და ასწავლიდა მათ თავიანთ სინაგოგაში, ისე რომ უკვირდათ და ამბობდნენ: საიდან აქვს მას ეს სიბრძნე და სასწაული? განა ეს ხუროზი არ არის? დედამისგანა მარიემი არ ქვია, მის ძმებს კი იაკობი და იოსე, სიმონი და იუდა. განა მისი დები ყველანი ჩვენ შორის არ არიან? საიდან აქვს მას ყოველივე ეს? და შებრკოლდნენ მის გამო. იესომ კი უთხრა მათ: წინასწარმეტყველი არსად არ არის უპატივოდ, გარდა თავისი სამშობლოსი და საკუთარი სახლისა. არ მოუხდენიათ იქ ბევრი სასწაული მათი ურწმუნოების გამო.